Europis Esaris Ahali Opsadze, Sosodatistatistan. Sagarev Sakuta Ministris Hopili Moadgile Goga Gomiashvili Sakutar Sakhsri Dabidzis Sotstat Khutmetshi Gardatsvlili Ipoves Ert-Erti Versiit Man Tavi Moikla Gomiashvili Sagarev Sakuta Ministris Moadgile Salome Zurabishvilis Ministrobis Dros Iqo. Man Tanamdeboba 2005 Clis Maitsri Datova Ris Shemdegats Biznes Sektorshi Mushaobda Ministris Hopili Moadgilis Gardatsvalebis Faktitan Dakavshirebit Aghzrulia Sisqlis Samertlis Sakmeam Sakitx Chven Gamishobis Samsvelobisas Kidev Ertkhal Daubrundebit. Manu da gitris cu ambele businessmeni Ivan Ochartishvili mzadea cartuali emigrante bistachmare bitme patron epsugan nu tzartme uli bine bida urnos. Amisha sa ca Ochartishvili scans xade beshi anat cami. Utschoici mzchore bi cartuali bi qualastu isata cu anebeli jabu amire jebis kushin delma gans xade bam solid xortzam deshe budrame mo marte are ertma cartulma. Mat mzat copne gamat cu esusa martlot gacilu e beshi chavard nili cartuali bi stachmare bolat sahsre bi gaigot. Kadat cu demonet elu e bami uqo auktion shirata shavis xidote shendgom me patron eps da urnot auktion ze usa martlot gatani li sat xore beli bine Imediat suita voi prom chelii suple bahelon nuri bariere bit cu avat sarce este bahelii șeșlasta usa xcaro dar dat avem sisi dat usa martlod da cea grul cartul la jachems ramota bine biscamu sa scide da gerucom meoret gea cartulii emigrante bi puls miris xame nas xadeps vano xarti shuli partia bistuș da usa bute beli tanxe biscamu da jeri me buli pire bistaga da gebuli cone ba aucțion zia gatanili am pire biscone bistuș scide biscen da misim plobele bistuș da prune biscen gushin cerel ma cea bu amire jib meșet le bul mokala kebs ma ceris emigrante bschia cerel itma uzada Politicuri partiei bistuisati, șemun cirvelistaga, dacă bulicone bisau acțiunze, gata na kitre idandaitsko, politicuri partiei bistuisau sa butebelit armama, lobistanhe, biscada discus motivit. Șuidmeti piristine, albec samar toldar, lovete okme bitauditi, samsa hurmat, vilisi, sakala, kosasa, nu tlos mimerta. Romlis gata scotile bita, șuidmeti vepiri, gada disculi, tanhe, bishut magiode, nu bita jarinda. Tagistre buligiari miscada, uhtolo biscamu pireps, cone bada ukada res cartuli, ocne bank idvals, tavșegave bisken, moco de pstas, hadepsom, arse bulicone bauka, nu gada disau acțiunze. Roca dami baris controlul baladași, mașină butchari. Tu raime, damate biti, snove bi, saci ru ixneba, cemi, ce musavle bi, tadasturi bi, șesar, mem zatarobrț armogirinu. Kibadonu, auțileba, tagiregaut. Pacti sunt naši armoci, ramis, tormeti, znahevarzi, dagvirekes, movida, poste sunt armogirinu, kadasta, ce mi-am oglis, documentația, da dilit, ukwe, meore, tre, șabac, desi coparaskis. Chiar nu-i cu sasa martlo procesul ot xadze shabat. Mici chemzeni unda i-au informat bolida cei nemasuri scade tuvietrom. Ikneba aragetul sindiserim idueli amitom jobi atavishei caon ancone bebishes idueli radgan rodesat samartle bolico cana ikneba sumale sacartul chamogali de ba samartle bolise sahalci poda ikneba ancone cana samartle ani sasa martlo ancone bebis mici mesacutrebi cu augan dai brune. Da, gata că procuratura am să halțo de bisacția gamertes stres media gaertiene pe biseure, mă sa cartă o procuratorii sin. Și ni maestru scutni liram din mea ta sisate il duriante ni sta gata că besa prudesteben. Mat procuratura stan care bitsmita ni sta am să hit simbolul rat procuraturii șenu vada gata les. Hem de lacție sare sam torobo organizații sar numat gen le bitsta estrnen matit mit. Antene bista gata că bit informații smire bisea de garse le bisuple bașe izguda. Ეს ორი დაწესებულება არის ღირს იმისა, რომ ქართულმა მედიამ დააყადაოს, იმიტომ რომ ჩვენი აზრით ისინი არღვევენ კანონს, წინააღმდეგ მოქმედებენ მედიის სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების. აქედან გამომდინარე ჩვენ პროტესტ გამოთქვამთ მათი უკანონობის წინააღმდეგ. ეს კარები სიმბოლურად თქვათ ამ კარების იქით ჩაკეტილია ჩვენი სატელიტური ანტენები და არ გვაძლევენ გამოყენების უფლებას. Შემდეგ აქციას გავაჟღერებთ საჯაროდ, დავგეგმავთ აუცილებლად. Ადგილი აქვს როგორც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას, მე ვფიქრობ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესები უხეშად ჩარევას წარმოადგენს და ამ შემთხვევაში ცუდ გავლენას მოახდენს გამოხატვის თავისუფლებაზე ქვეყანაში და უაღრესად ცუდ გავლენას მოახდენს აგრეთვე წინასაარჩევნო პროცესების განვითარებაში. ეს მთლიანად ეს საქმე მაესტროსთან დაკავშირებული საქმე, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია საკუთრების უფლების შეზღუდვასთან. Comunicația mișmă regulirebeli comisii se urirea glimosă și licoalția mediei s-a ducat irebistui sarmă madgen lepsa etan hmebarom mastkeris și asa hebkanoni samu kmedeba guian debatunța. Masă și lime cita webstrom. Saka belo companie bi biznes interese biden gamu din arecanu sarda arguevenda dat genul vada și cearta ven mauz greblebs. Im și otkova și tu saka belo ebicanu sarda emorcile bien masă și lismit ma regulirebeli mat tajari mebas muahnes.
იმ შემთხვევაში თუ რაღაცა პრობლემა შეიქმნა და ეს პრობლემა მოხდა კანონის დარღვევით, ნებისმიერი კომპანია უფლებამოსილია კომისიაში შემოიტანოს სარჩელი, თუ დადასტურდა საკაბელო ოპერატორის ბრალი, ამ შემთხვევაში ჯერ მიიღებს ეს საკაბელო ოპერატორი გაფრთხილებას, ხოლო შემდგომში თუ არ აღმოფხვრა, ანუ თქვათ არ ჩართო ესა თუ ის კომპანია ისევ რაღაც მიზეზის გამო, შემდგომი სანქცია არის 1 წლით ავტორიზაციის შეჩერება. Coaliția mediei s-a ducat în revistul comunicației bismaregului revelerul nu comisia smascării și s-a hăpcanonis interpretire bașia de neșaule, sta mauțo de stare reguliros, mauțo de stare saca belo companie pșori surtier to badare pirikit, heli și ușa lo sam proces. Coaliția s-ar mumat genul mai levandolit zem ganes hadarom, comunicația bismaregului revelerul nu ma comisia am dar guia canonit tagis rebuli valde bule bade dat genul la depși argam ocrna informația, im mauțo de stare mauțo de lobby tranziție autorize buli pire bișa s-a hăp, promota mimarta stebule bebiu celdeba. Coaliția s-ar mumat pe istorie damă gamă iți Procesis cartuleba coaliția medii s-a ducat în revistul Snowtodex, Marigul Rebel Comisias, Tavișei Kauskan, Nisara Sori, interpretații Iskan. Tagad atgask meditina bicebirea Schelcheutskops, Agnișnul Ikan, Nisara Efectura Dachsruleba Stinaubek, Šemtkova și Rogos coaliției, Sarmumat Genlev, Jamboben, Astkeris principii Šesruleba minimum, Orikuri Tagvien, Debarac, Isedat Šesrudul, Ortvien, Vadaskide, Uprošien, Cireps. Ის რომ დრო დაიკარგოს ამ საფრთხეები პირველ რიგში შექმნა კომისიამ, ვინაიდან კანონი ამოქმედა 16 ივლისს შესაბამისად გამოქვეყნებისთანავე, კანონში ერთნიშნულოვნად წერია რომ მაქსიმუმ ერთი კვირის ვადაში კომისიას უნდა გამოეფეხნებინა ინფორმაცია საკაბელო ოპერატორებისა და სატელევიზიო მაუწყებლობის შესახებ. ეს არის პირველი ფაქტი, რამაც გამოიწვია კანონის ეფექტურად ამოქმედების გადადება. კაცრად უნდა გაემიჯნოს უფლებები და მოვალეობები და როგორც ლევანმა ისაუბრა, ცასახაა საკაბელო ოპერატორის ვალდებულება, რომ სიგნალი ყველა ტელევიზიის მიაწოდოს მაყურებელს. Amitom, zustat akidan gamomdinare, ro es aris khanmokle mokmedebis dokumenti da maskeri zalyan tsire periodze vrtseldeba, chavtvalet rom mkhareebs ar aqt imis dro rom molaparakebebi atsarmonda ase shembeg da mkhareebis კვეთრად გაემიჯნა მხარეების ურთიერთვალდებულებები და სამწუხაროდ საკაბელო ოპერატორებისთვის ასე გადაწყდა, რომ მათ უნდა მიეწოდონ სიგნალი ეს მათი ვალდებულება. ეს არის პოლიტიკა, როგორც ჩანს, რომ პატარ-პატარა ასე ვთქვათ, ჩრიგენით დიდი ზიანი მიაყენონ ამ პროცესს, ხან გამოიგონეს წერილი, ხან მერე დაზღვეული, მერე გამოიგონეს სიგნალის მიტანა, მერე კიდე რაღაცები გამოიგონეს, მოკლედ და რასთავარი იგონებენ იმასაც კანონში არ წერია და ამის უფლებამთ არ აქვს. ჩვენ არ უნდა მისცეთ მას საშუალება ასეთი პატარ-პატარა ეშმაკობებით შეუშალონ პროცესს ხელი. Cartul mai emigrantele mai săcartul președintele Cyril Șeugzavne, 25 ივლისს ბრიუსელში ემიგრანტების არასამთავრობო ორგანიზაციები კოალიციად გაერთიანდნენ და მიიღეს რეზოლუცია, რომლის 1 ნაწილი დაითმო საქართველოს მთავრობისთვის 50,000 სატელიტური ანტენის გადაცემას, რომელიც შემდგომ მოსახლეობას უნდა გადაეცეს, რადგან ყოველას კონდეს შესაძლებლობა მიიღოს ინფორმაცია. Cartul emigrantele 16 ქვეყნიდან მზადარიან პრეზიდენტის თანხმობის შემთხვევაში 50,000 ანტენა საქართველოს მთავრობამ საკუთარი სახელით გადასცეს მოსახლეობას. Am ideis ucan, ganan is gulantebuli cartuelii emigrantebi, romlepsat zalian didi suruili aqt ganakhortsielon es kvel mokmedeba da gauzion dakhmareba sakutar tanamokhalakheebs. Chven mzat vart საქართველოს სახელმწიფოს საჩუქრად გადავცეთ 50,000 სატელიტური ანტენა იმ პირობით, თუ საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს ამ ანტენების საკუთარი სახელით გავრცელებას. ამის შედეგად ჩვენ მივიღებთ ინფორმირებულ ამომრჩეველს და მეორე მხრივ ერთხელ და სამუდამოდ ბოლო მოეღება სპეკულაციებს იმის შესახებ, რომ სატელიტური ანტენების გამოყენებით ხდება ამომრჩეველთა მოსყიდვა. Business News Europe-ის შეფასებით საპარლამენტო არჩევნებამდე საქართველოს მედია გავლენისთვის ბრძოლა ძალას იკრებს. Ამის შესახებ საუბარია მოლი კორსოს სტატიაში ბრძოლა მაუწყებლობისთვის საქართველოში. მეცხრე არხი ბოლოდროინდელი ბრძოლის ეპიცენტრად იქცა. საქართველოს სამი ნაციონალური მაუწყებელი ჩვეულებრივ მტკიცედ პროსამთავრობო ბანაკშია, მაგრამ წინა არჩევნებისგან განსხვავებით, როდესაც ოპოზიცია მედიის ყურადღების მისაპყრობად საზოგადოებრივი ტელევიზიის შტურმით აღებას სასოწარკვეთილი ცდილობდა წელს მან მოწინააღმდეგის მეთოდს მიმართა და საკუთარი სატელევიზიო სადგური შექმნა. თუმცა ქართულ პოლიტიკაში საქმე ასე იოლად არ არის.
და არხის ფლობის მიუხედავად ოპოზიციას საკუთარი ხმის გავრცელებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემები აქვს. Mai sunt de grăs metri care mă gândesc că dar omul trebuie să văzit că psihic sistematic ura dat când văd probleme pse îmi operatorul bicii bicii să zărom le bici mi signal stabilisis caret ca arcele bineteșc am ucema. Parlamentul stăm jumărim David Bakradze Mkhachetshi dres naționaluri mozdraobis majoritarobis candidatebis aradgine Bakradze Mahmetis Telavis da Qvarlis rayonebis candidatebi daasakhla. Detalebit chveni korespondenti Madona Batiashvili isaubrebs pirdapir etershi Telavis rayonidan Madona Gisma. Parlamentul stăm jumărim imqopeboda David Bakradze dres David Bakradze dres Qakhetis sami rayonis mosakhleobas shekhvda da mats ertiani naționaluri mozdraobidan deputatobis candidatebi tsarudgina. Rogorc uka tsnobilia ertiani naționaluri mozdraobidan Ahmed Ashikeni, saparlamento omravlesobis lideri Petre Tsiskarishvili iqris, Qvarelshi deputati Marika Verulashvili, kholo Telavshi aseve mokmedi majoritari deputati Vasil Davitashvili. Bakradzis ganxadebit majoritarebis sherchevis majoritarebis sherchecha ertiani printsipit da isini sauketeso mushaobit gamoirchevian. Akhla chven sheguzlia vnakhot movisminot David Bakradzis kommentari. Majoritar deputateps am thalsazrisit avt gansakutrebuli roli, mati rolia soret mat rayonshi, qvela kuchaze, qvela sopelshi da qvela ojakhshi miitanon is zogadi sikete, romelits igegmeba qveqanashi da romelits unda miuvides qvelastan. Idi pativia chemi gundidan viqo tsardgenili Akhmetis rayonis majoritarobis kandidatat kidev ertkhel da imaudroulat es aris didi pasukhisvgebloba, imito rom martlats zalyan bevri gamotsveva, zalyan bevri sirtule aris cher kidev chven rayonshi romelits ukavshi deba პირველ რიგში უმუშევრობას, შემდეგ სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით ჩვენ მართლა ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. Parlamentul თავმჯდომარე ასევე დღეს ახმეტის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში, სოფელ ოჟიოში, ვეფხვია მეზრუშვილის ოჯახში მივიდა და პრემიერის ინიციატივით განხორციელებულ პროექტს საქონლის უფასო ვაქცინაციას დაესწრო. Შეხვედრის შემდეგ ჩვენ გავესაუბრეთ მოსახლეობას და მათი აზრი ვიკითხეთ დასახელებული კანდიდატების შესახებ და ახლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ მათი კომენტარები. Ვიცი რომ კარგი ხალია და კარგია თუ გამოგვადგება და კარგი იქნება ძალიან გვინდა. Რა გააკეთე აი წინაწლებში რა გააკეთე? არ ვიცი შვილი ვარ ფერიაკეთში. ხალხს მიხედავს და ხალხს ხელშეუწყობს. ყველა იყოს ის რომელიც ხალხს მიხედავს. შეგახსენებთ რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მაჟორიტარების დასახელება გუშინ დაიწყო. უახლოეს დღეებში დასახელდება კახეთის სხვა რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიც. Დიდი მადლობა კახეთიდან მადონა ბატიაშვილი საუბრობდა. უცხოეთში მცხოვრები ქართველები 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის პროცედურის გამარტივების მიზნით ინტერნეტში განთავსებულ პეტიციაზე ხელმოწერებს აგროვებენ. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების მიხედვით საზღვარგარეთ ფლობი საქართველოს მოქალაქეები ვალდებული არიან წარუდგინონ საკონსულოს საცხოვრებელი ადგილის დამადასტურებელი დოკუმენტები და ამასთანავე ვალდებულები არიან მიუთითონ უცხო ქვეყანაში ყოფნის სამართლებრივი საფუძველი. საკონსულო აღრიცხვაზე დასაყენებლად მსოფლიოს აბსოლუტური უმრავლესობის ქვეყნების კანონმდებლობების მიხედვით მარისიემ მხოლოდ მოქმედი პასპორტის აღდგენა აცხადებენ პეტიციის ავტორები. ემიგრანტები მოითხოვენ მინისტრის ბრძანებისა და იმ კანონის გაუქმებას, რომლის მიხედვითაც მოქალაქე, რომელმაც არ გაიარა საკონსულო აღრიცხვა საზღვარგარეთ ყოფნისას, ორი წლის განმავლობაში ერთმევა საქართველოს მოქალაქეობა. ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს საბერძნეთში მცხოვრებმა ემიგრანტებმაც, რომლებიც მოგვიანებით ხელმოწერებს საქართველოს ელჩს გადასცემენ. ორი წლის წინ ხელმოწერილი 173 ბრძანება ბატონი საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ, რომელიც ითვალისწინებდა საკონსულო რეგისტრაციების წესში ემიგრანტებისთვის შეღავათის მიცემას, ფაქტობრივად არანაირად არ ცვლის ემიგრანტების მდგომარეობას საკონსულო რეგისტრაციასთან მიმართებაში. ამ ბრძანებულებით კიდევ უფრო გართულდა ემიგრანტის მდგომარეობა, რადგან დღეს უკვე ბრძანებულებებით ადგილზე მიეცათ კონსულებს გადაწყვეტილების მიღების უფლება, რასაც მიიღებენ და რასაც არ მიიღებენ. საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის საგარეო საქმეთა მინისტრს ღია წერილით მიმართავს და საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბრძანების გაუქმებას ითხოვს. როგორც წერილშია ნათქვამი, აღნიშნული ბრძანებით საგარეო წყება არ მხოლოდ აუქმებს საკონსულო აღრიცხვის წესს ასობით ათასი თანამოქალაქისთვის, არამედ ლახავს მათ მოქალაქეობრივ უფლებას. ორგანიზაციის განცხადებით, ემიგრაციაში წასული ადამიანებისთვის, რომელთა უმრავლესობა არალეგალურად ცხოვრობს და მუშაობს საკონსულო აღრიცხვაზე, არ დაყენება და შესაბამისად მოქალაქეობის ჩამორთმევა
იმყოფება იმ მიზეზით, რომ მას ცნობა საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილიდან არ გააჩნია არაჰუმანურია. ორგანიზაციის ხელთარსებული ინფორმაციის თანახმად, ბოლო ერთი თვის განმავლობაში საკონსულო აღრიცხვაზე დადგა საქართველოს 4000-მდე მოქალაქე. უკანასკნელი ცვლილებით გამოწვეული ახალი თამაშის წესები მნიშვნელოვნად ამნებს საარჩევნო პროცესს და ქვეყანაში არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას, ნათქვამია ორგანიზაციის განცხადებაში. Კობულეთში სოფელ თიკერში მოსახლეობამ ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებს ქვები დაუშინა და სოფლის დატოვება მოსთხოვა. მოსახლეობის განცხადებით ისინი მხარს მართველ პარტიას უჭერენ ინციდენტში. განსაკუთრებით სოფელ ცეცხლაურის გამგებელი და მისი ოჯახის წევრები აქტიურობდნენ. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულად დაზიანდა, მხოლოდ ქართული ოცნების წევრების რამდენიმე მანქანა. ქართული ოცნების ლიდერები ამ ფაქტს კარალეთის ინციდენტის გაგრძელება დაფასებენ. გია ცაგარეიშვილის თქმით, მოსახლეობამ საკუთარი აზრი კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტის მიმართ საარჩევნო ყუთთან უნდა გამოხატოს. Gushin tekerši vizitisas, Rogorski šavid sopilši da guhta, gamgebili scima, romeli zalien agresiuli kmede bebit gamu irčeo da, da guhne budaro e sopili aris nacionale bizda, a karše modgat pehi, mogumartav da ucenzuro sitko abit, guhne budaro gaitri takidan, ak kolahma nacionali saris da, tkoi nakidan virc aigrept, virc irtkvas. Sopilši še movide, čuen utkajt arva, čuen gadic, adic, sopili da tove, čuen vart nacionale bi, arši movidu art, აი ეს არაფერი და წავიდნენ. გაუშვითი, წადით უთხრა არ დაერიოთ, ახალგაზრდებია, ბიჭებია, კაცებია. რაღაც არ მოხდეს და ქალებმა გაუშვით. წადით. ანუ ქვეების როლა რატო მოხდა ეს, ხო ვერ გეტყვით? ქვეების როლა არ გადიოდნენ და ჩვენ უთხრეთ ბავშვებმა, აი ესეთი არაფერი არ მოხდა რა. არაფერი არ ყო. წადით უთხრეთ, ჩვენ არ ვართ მაგ მომხრე, ჩვენ ვართ ნაციონალები. Თბილისის საქალაქო სასამართლოში ირაკლი აგლაძის სასამართლო პროცესი დაიწყო. მოსამართლე დასვის მხარეს მოუსმენს აგლაძის ადვოკატის მალხაზ ჯანგირაშვილის განცხადებით, პროკურატურას ბრალის დასამტკიცებელი არნაირი საბუთი არ გააჩნია და ამიტომ თავი არ იდო მტკიცებულებების წარდგენას. ასევე საშუალება არ მისცა დასვის მხარეს წარედგინა არსებული მტკიცებულებები. ისევე თქმით, არ არსებობს უტყუარი მტკიცებულება, რომელიც რეალურად დაადასტურებს ირაკლი აგლაძის მონაწილეობას აღნიშნულ დანაშაულში. თავად ბრალდებული სასამართლო პროცესს არესწრება იგი ამჟამად მიმალვაში იმყოფება. შეგახსენებთ, რომ ირაკლი აგლაძეს 2011 წლის 17 ოქტომბერს რუსთაველის პროსპექტზე ცეცხლსასროლი იარაღით სურაბ ტარყაშვილის მკვლელობაში ედება ბრალი. გაუგონარი დარღვევა ჩაედინა მოსამართლემ, მან ჩვენს მიერ საგამონაკლისო წესი წარდგენილი მტკიცებულებაც კი არ მიიღო, რაც უპირობოდ უნდა ყოფილიყო მიღებული. აქედან გამომდინარე, იმ დღეს დაჩქარებული ტემპით პროკურორებმა უკვე თქვეს ეგრეთ წოდებული დასკვნითი სიტყვა და ამჟამად ვიმყოფებით იმ ეტაპზე, როცა ჩვენ უნდა ვთქვა დასკვნითი სიტყვა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ახალი კვლევა კონკურენციის პოლიტიკა საქართველოში გამოაქვეყნა. კვლევა ორ სეგმენტს, ნავთობპროდუქტებისა და საკვები პროდუქტების ბაზრებს შეეხო. კვლევაში წერია, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდას ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის მატება მოსდევს. თუმცა საერთაშორისო ბაზრებზე ფასების კლების შემდეგ ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე კვლევის მიხედვით, ნავთობპროდუქტების ბაზარზე შეიმჩნევა პარალელიზმი როგორც სხვადასხვა კომპანიის მიერ დაწესებულ ფასებს შორის, ისე იმ ფასების ცვლილების დროს, რაც შეიძლება ამ სუბიექტებს შორის კომერციულ სტრატეგიის კოორდინირების მცდელობაზე მიუთითებდეს. რაც შეეხება საკვები პროდუქტების ბაზარს, კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოში რძის პროდუქტების წარმოებისთვის საჭირო ნატურალური რძის და წარმოებული ხორცის პროდუქტების ოდენობა ვერ აკმაყოფილებს ქართულ ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს, ხოლო დანაკლისი იმპორტით ივსება. რძის პროდუქტების ბაზარზე არსებულ პრობლემებს შორის პროდუქციის ფალსიფიკაციას და ეტიკეტირების წესების დარღვევას გამოყოფენ. ხორცის პროდუქტების ბაზარზე კი ძირითადად პროდუქციის უნებლობის პრობლემა გამოიყოფა. ჩვენი რეკომენდაციით ვცდილობთ, რომ მას მივაწოდოთ ის საეჭო ტენდენციები, რაც იქმნის ბაზარზე არსებული ეკონომიკური აგენტების მიერ თავისუფალი კონკურენციის შეზღუდვის არსებობის საფუძველს, და აქედან გამომდინარე გვსურს ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ ბაზარზე არსებული მდგომარეობა საჭიროებს კონკურენციის ორგანოს მხრიდან ჩარევას და მოკვლევის დაწყებას. დღესდღეობით აქამდე სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს, საბოლოოდ ცალსახად დასკვნის გასაკეთებლად, რა თქმა უნდა, უფრო დეტალური კვლევა საფუძველს, თუმცა რა ზედაპირზე დევს ფაქტია, რომ ის რამდენიმე კომპანია, რომელიც თქვა ბაზრის უდიდეს ნაწილს აკონტროლებს საქართველოში, პროფესიული ენით თქვა შეინიშნება ანალოგია და პარალელიზმი მათი ფასების, ანუ ფასები ერთნაირია და იცვლება ასევე ერთნაირად. 40% თუ არა კომპანიას ბაზარზე, მას მონოპოლისტად ვერ აღიარებ ახლა. საქართველოს საკმარისია 5-6 კომპანიამ გაინაწილოს ბაზარზე, ბაზარი და არც ერთ 40% არ იქნება. რეალურად, ანუ ეს ხრელები ძალიან კარგად არის გამონდევლობაში დატოებული, საიმისოთ, რომ საბაზრო სუბიექტება ერთმანეთში საკმაოდ იოლად მოილაპარაკონ და ასე არეგულირონ ფასები. ცხადია, არც ერთ მონოპოლი არც ერთ ქვეყანაში ხელისუფლების ხილული თუ ფარული მხარდაჭერის გარეშე არ იქნება.
Ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე გოგა გომიაშვილი საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს ადგილზე იმყოფება თამთა სანიკიძე, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. Deci, ai esari sahli, ti-ți am dat bidzi, scuci, s-o stat cu tmet nume și s-a dat zgestilit, s-a garo sa kmeta copil ministru, copil modgile, gardat sruli, ipoves, s-o dat nisen gardat sruli, s-hedari, gada, sonit, kalakism, tower, prozectura, și x-a dat smasu, ca ce autar de vase, sam arhlo sa medicino, expert, zari, și am negat salva tu probeuri detali, gahte, vats nobelitura, gahta, gardat sruli, bis mizeze, acum te-l tris gano lobo și gardat sruli, sal și mușa obnena, expert criminalist, bi sam arhlo dam sruli, bi machat, arestine, zari, mucleu, ti sam mușa obi, შემდეგ უკვე ნიფსმთ კიცებებთან ერთად დატოვეს ტერიტორია, თუმცა კომენტარი აქ ჟურნალისტებთან არ გაუკეთებიათ. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გოგა გომიაშვილი დღესდილით ახლობლებმა გარდაცვლილი იპოვეს ტაბიძის 35 ნომერში მისავე საცხოვრებელ სახლში. წინასწარი ინფორმაციით მან თავი მოიკლა, თუმცა ეს ჯერ ისევ დაუდასტურებელი ინფორმაცია არის. რაც შეეხება თავად ერთადერთი ცნობილი არის ჩვენთვის ის, რომ ისავარაუდოდ სახლში მარტო იმყოფებოდა, რადგან მისი მეუღლე და სამი შვილი ამ დროისთვის არ იმყოფება ქალაქში, ისინი ქალაქ გარეთ არიან. Რაც შეეხება თავად სამუშაო პერიოდს, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გოგა გომიაშვილი წლების განმავლობაში მუშაობდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. ის იყო სალომე ზურაბიშვილის მოადგილე, მაშინ როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს იკავებდა ზურაბიშვილი, თუმცა 2005 წლის გაზაფხულზე გომიაშვილმა დატოვა თანამდებობა და ამის შემდეგ ის უკვე წავიდა ბიზნეს სექტორში. ბოლო პერიოდში ის მუშაობდა ტოიოტას ცენტრში, იყო ამ კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი, თუმცა მის თანამშრომლებს ამ დრომდე კომენტარი არ გაუკეთებიათ გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით და როგორც ტოიოტას პრეს-ცენტრში აცხადებენ, შესაბამის განცხადებას ისინი ამ საქმესთან დაკავშირებით გავრცელებენ უკვე ორშაბათს. Არც ახლობლები არ საუბრობენ გარდაცვალების მიზეზსა და თვითმკვლელობის სავარაუდო მოტივზე, როგორც უკვე გითხარით, ოფიციალური განცხადება ამ შულის გარდაცვალებას ფაქტთან დაკავშირებით არც საფუძვლებს არ გაურცელებიათ. სოსო, დიდი მადლობა. თამთა სანიკიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Სკოლა, რომელიც 20 წელია კერძო სახლშია განთავსებული, შესაძლოა დაიხუროს დიოკნესის საჯარო სკოლაში, სადაც 80 მოსწავლე სწავლობს. Ერთადაა ბიბლიოთეკა და საკლასო ოთახი, სამასწავლებლო და კომპიუტერების კაბინეტი. უცხოელი პედაგოგის აგენტმა კი ინგლისური სპეციალისტი იმიზეზით არ მიიყვანა, რომ სკოლაში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია არ გაევრცელებინა. Მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალი დიოკნისის საჯარო სკოლა შესაძლოა დაიხუროს. ორსართულიანი სახლის მეპატრონე, სადაც სკოლაა განთავსებული, ფართის დაბრუნებას ითხოვს. უკვე 20 წელია სოფლის ახალგაზრდობა გაუსაძლის პირობებში სწავლობს. ფართის სიმცირის გამო დღის განმავლობაში საგაკვეთილო პროცესი ორ ეტაპად ტარდება. სკოლის პედაგოგები დისკრიმინაციულ პირობებზე საუბრობენ და პრობლემის გადაჭრას პრეზიდენტს თხოვენ. ჩვენ რომ ახლა ვნახულობთ ტელევიზიით, როცა იხსნება ხან განათლების მინისტრი არის, ხან კიდე ბატონი პრეზიდენტა სკოლებს ნის ჩვენი ბავშვების მდგომარეობას რომ უყურებთ, ესე იგი ჩვენი ბავშვები დისკრიმინაციის პირობებში სწავლობენ და რა თქმა უნდა ეს მიუღებელია. ცუდი პირობაა იმისა, რომ აი სულფასონა წარიმართოს აღზრდილობითი პროცესი. წეს უკვე ამ ოთახში დაიწყეს ქვეწარმავლება შემოსვლა. Შენობას დაზიანებული აქვს ფანჯრები და ჭერი. სასკოლო ინვენტარი კი შეიძლება ითქვას საერთოდ არ არსებობს. ერთ-ერთ კლასში დაფის ნაცვლად კარზე წერენ. პედაგოგები ამბობენ, რომ მეზობელი სოფლის აზერბაიჯანელ მოსწავლეებს ქართულ სკოლაში სწავლის სურვილი აქვთ, თუმცა არსებული პირობების გამო ამაზე უარს ამბობენ. ტერიტორიის სიახლოვის გამო, რადგან მეზობლობთ და გვაქვს კარგი ურთიერთობა, ქონიათ სურვილი. Მაგრამ როდესაც უკვე სკოლა ნახეს, უარს აცხადებენ ამის გამო. ასეთი პირობების გამო გვიჭირს გაკვეთილების სწორად ჩატარება და როგორც საჭიროა, ისე გაკვეთილის მიმდინარეობა და ამიტომაც ჩვენს პრეზიდენტს უმორჩილესად ვთხოვთ, რომ აგვიჩენოს სკოლა და გვაჩუქოს ბედნიერება. ბარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი ამბობს, რომ პრობლემა მისთვის ცნობილია და სკოლის მშენებლობა რამდენიმე თვეში დაიწყება, თუმცა პედაგოგებსა და მშობლებს დაპირებების აღარ შეერათ. ვიშიც მქონდა მინისტრის მოადგილესთან, განათლების მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა, ასევე განათლების აპარატის უფროსთან, ჩვენ და სკოლის პედაგოგები ერთად შევხვდით მათ. დეტალურად იყო განხილული ამ თემის გადაჭრის გზები და იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ პირველი პროექტი, რომელიც დაფინანსდება მარნეულში განათლების სისტემაში, ეს იქნება დიოკნესის სკოლის მშენებლობა. დაპირებების მეტი არაფერი არ სრულდება, ყოველი არჩევნების წინ დაპირება კი ბატონო იქნება, მაგრამ როცა მოდის ეს პერიოდი, რომ და გაკეთდეს, გაყენულია ყველაფერი აბსოლუტურად. პროექტი უკვე არსებობს. დააფინანსებს თუ არა სახელმწიფო 300 000 ლარის ღირებულების მშენებლობას ჯერჯერობით უცნობია.
Cartulul este nebistru, stau și majoritarul biscandidat, izuia Zizigurit, Gaskagarin, Isada, Georgadzis Kuchi, Bismo Sahleova, Sehda. Georgadzis Kuchi, Sotsta, Ornomer, Sita, Xmete, Ojahiga, Usad, Lispiro, Bepsit, Scholov, Sehda, Stazia, Nebulia, Kucheri, Mosahleova, Armie, Codeba, Bune, Brivia, Iriana, și individualul Rigambris, Holianeva. Adgolo, Brivia, Bikala, Kiskonzonul, Basukurat, Gaboba, Shiada, Neșeul, Ben, Zizigurit, Matarcele, și Kamer, Joe, Bishendek, probleme, Bismo Sahleova, Vlad, specialul, program, și Shekna, Stabigda. Nebismerva, mokalake, romovide, da, shiamotmo, sesbina, itkesu aksaito, da, da, mi-a nescoreba, așa, izleba, catastroflim, dgomareuba. Da, ziara, guaks, da, cum deba, rogors, garet, kentru, si se otahem, si cuims, da, se tvirove, si guzam, si nescoreba. Mi martet, magram, arab, zahmareba, armo, ucida, armo, sulan, cuenta. Aki maze, chiar are slapara, chiar adamiani, sudi pirove, act horeba, adamiani, se sari, matisi, toți suplebis, helcopa, pirdap. Esari Constituție, garantirebul, si toți suplebis, dar vei vorba. Საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ფოთში ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს გაეცნო. სააკაშვილმა სამუშაოები ფოთისა და ხობის მიტროპოლიტ გრიგოლთან და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ რამაზ ნიკოლაიშვილთან ერთად დაათვალიერა. პრეზიდენტის ფონდიდან დაფინანსებული პროექტი ტაძრის მოპირკეთებას და მიმდინარე ტერიტორიაზე სარესტავრაციო სამუშაოების ჩატარებას ითვალისწინებს. Mindota prezidenta Shekhedra, magram dacua margamishua, gadeveci tserili, imis tkhovnit rom chemi meugle Sura Barbakadze, dai daebrunebiat samsakhulshi. Prezidenta vitkhovdit rom dakhmareba gaetsia chventun dazgveva moetsat da elementarul ეს დახმარებები რომელიც ჩვენ წალთან დაკავშირებით არის ეს რაც ეს შაღავათები მოიცეთ ამას ვითხოვდით მეტი არაფერი. 93 წლიდან Tatmeti, teberniți, nu ar fi șuisaș. Rad, sunt prezidentul, rot, olvini, vada, monte, sața, ieti, tafșe, sapar. Ai amato, altok, abat, tom, sađmez, da sasmez. Საქართველოს კულტურის ჩადაძეგლთა დაცვის მინისტრმა ნიკოლოზ რურუამ ბაღდათის კულტურის ცენტრში სამუსიკო სკოლების რამდენიმე პედაგოგის დიპლომები და სიგელები ბაღდათის კულტურის სფეროში შეტანილი წვლილისთვის გადასცა. მინისტრთან შეხვედრაზე მისულმა პედაგოგებმა იმედი გამოთქვეს, რომ მათი პრობლემები, რომელიც ძირითადად ცირიანაზღაურებას ეხება, მალე მოგვარდება. მინისტრმა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით საჩუქარი ბაღდათის კულტურის ცენტრსაც გადასცა. Acest moment a ajuns la o altă pedagogică, vins, șirșem trăvași istoriul, la celebis, la celebis, ganvalovași, ma zic că te duci are el entuziasm, se trece să se agar aris, cum ne brevia, dar am jobese bune pirove, ma gram, teoria video a și asta s-a legat să gătești bine. Pe data mea tum câte halte, samus cu școli spre da bogi vorta, mi-am tot chef ce îmi probleme bietrat, cum aunda, ies from Dalian, nu Dabalian. Ies, Hoana zgaure ba Dabalian, ara guax instrumente bine normaluri, Dalian argi școala guax puca. Ies etirem de gau câta, ar na chori, tu niște salbat și așa urbe bat, ies etirem magra, instrumente bizgareșe da, am sahel pasura, bat să am bizgareșe tu am asat, gai tu alistinos, ba doni ministri da, cu înțeam, chleu, mobxedab, Dalian argi, kneba. Meti urat heba titeul pedagogtan, rom pedagogi, mengoni are imisgeciro, tot am meti condesi sanazgaure, barat ma unde scola pericardia, ahali aparatura, scola perimagan, piradulit, tot am. Cristian Democrata bislidere bigorșit, inesarce, unod mosahleobas, cehunen, matamurce, lepsis, kegme, bigatsune, strovelic, matigamarge, bișem, tovași, ganhurci, eldeba. Georgi Targamat, zemat, prioritatul sagit, zei se obra, mașori, scharis, hengarit, lebaze, helmisat, dom, džandat, svaze, da, sakme, besada, pensie, biskaze, da, ze. Zavrvom, de frakcija, lozum, gitertian, isakar, tovo, pola, tau, bištis, zdravsi, tipi, șehodec, danar, čem, regionic, și zgegmas. Ჩვენ დღეს ხვდებით გორის მოსახლეობაში და ქართლის მოსახლეობას და ჩვენ თავარი გზავნილი მიგვაქვს მათ თითოეული მათგანის მიმართ იმისათვის რომ კარგად აუხსნათ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ხვალინდელი დღე ამ ქვეყნის და როგორ წარმოგვიდგენია როგორი უნდა იყოს ქვეყანა სადაც ჩვენი შვილები არიან განათლებულები სადაც მათ შვილები არიან დასაქმებულები და სადაც პენსიონერები არიან დაფასებულები Coaliția Cartului Ocnebis Sărma Victor Dolizem trebuie scamărtul preskonferenția ze ciugureti sraion și arsebulit glis mizodebis adă da subtavebis probleme ze isa obra. Dolizis canțhadebit adgilobrivi mosahleuba cal stvilisi scuidani repsgali da binzurebulia da amiskamă mosahleuba masi uraditam leba. Coaliții Sărma Sahunții postroului reagirebis kenmă uțodă da helisuplebas moțamlul tam kurnalubis pulis anăzgaureba moscova.
ახადა რასაც ითხოვს ეს მე არ ვიცი თქვენ რამდენად ფლობთ თუ არა ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით რომ ბულაჩაურის წყალსაცავი რამოდენიმე დღის წინ იყო დახურული იმისათვის რომ თბილისში მოეწოდებინა წყალი აბუბნებისთვის და პრაქტიკულად გამოყენებული არის თბილისის ზღვის წყალი და რაიონის მოსახლეობა სასმელად იყენებს თბილისის ზღვიდან მოწოდებულ წყალს. ამასთან დაკავშირებით ყველა უბანში სადაც პრაქტიკულად როგორც ზემო ჩუღურეთში ასევე ქვემოთ ძალიან სერიოზული შეშფოთების საგანს წარმოადგენს მოსახლეობისთვის გამომდინარე იქიდან რომ ბავშვებიც და არა მხოლოდ მოზრდილი ადამიანებიც არიან მოწამლულები. Ombudsmeni Meris Magalchino Santadasha sitkhovs Kigvidzis parkshi politsiis shenobis mshenoblobis tsinaagdeg brzolashi sakhalkho damtsveli chaerto. Ekologiuri samartlis tsentris tamzhdomarem dges ombudsmenis tserili zaradgina Georgi Dolushma Tbilisis mers Gigi Ugulavas mimarta meris arkhitekturuli samsakhulis Magalchino Santa disiplinaruli samartla tsarmoebis shesakheb. Ombudsmenma impirebis dashamoitkhova romlebas Kigvidzis parkshi politsiis shenobis mshenoblobaze nebarto gasters. Ekologiuri samartlis tsentris tamzhdomaris kanskhadebit ombudsmenis dafiksirebuli pozitsia zalyan mishnolovania საქმეში რომელიც საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიაში განიხილება. აქ არის დაფიქსირებული გარდა იმისა რომ დისციპლინარული პასუხისგებლობა დაეკისროს მერიის არქიტექტურის სამსახურის მაღალჩინოსნებს, აქ არის საუბარი იმაზე რომ პოლიციის შენობის აღმართვა იმ ზონაში, სარეკრეაციო ზონაში არ შეიძლება და ეს არის მკვეთრად დაფიქსირებული აი ამ სარეკომენდაციო წერილში. Da, საქმეების მინისტრი პაატა ტრაპაიძე ქუთაისში ქალაქის მერ გია თევდორაძესთან ერთად აგრძელებულ შრომის ბირჟაზე მყოფ მუშებს შეხვდა. მუშებმა მინისტრთან დასაქმების სირთულეებზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ქუთაისში მიმდინარე სამშენებლო ობიექტებზე ქუთაისელები თითქმის არ არიან დასაქმებული. მათი თქმით ასევე დაბალია ანაზღაურება, რაც მათ სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. პაატა ტრაპაიძე სამუშაოს მაძიებლებთან საუბარში აღნიშნა, რომ იქნება სამუშაოს მაძიებელთა ერთიანი ბაზა, რომლის მიხედვითაც უმუშევრების გადამზადება დაიწყება, რაც ქვეყანაში დასაქმებულთა რაოდენობას გაზრდის. ის პროფესიული ტექნიკური ბაზის შექმნის გარდა, რომელიც ახლა საკმაოდ მნიშვნელოვანია და საკმაოდ კარგი ტემპით მიდის, 85000 ოჯახში არის უკვე მისული ჩვენი აგენტი. უკვე უნდა ვიცოდეთ, რომ გადამზადების სერიოზული გადამზადების სისტემის გარეშე ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს ვერ დავასაქმებთ. მოვიდა ინიციატივით, რომ ეცოდება მისი ქართველი ერი, ანუ ბირჟაზე მდგომი ხალხი, მაგრამ მე შედეგს ვერ ხედავ უკვე რამდენიმე წლებია. ჩვენი პატრონი აღარ არსებობს. ჩვენი პატრონი, ჩვენი თავი ჩვენ ვართ. ჩვენ, ანუ ჩვენი ხელები. დასაქმების მინისტრი. სიაპარტია, თვილია. თვილია, თვილია, მაგი მაგი ბაზარია. არჩევნებისთვის და ალბათ და მეტი არაფერი. ბევრჯერ იყო მასე მოსული ახანა და რაფერი ვერ გააკეთენდა. რა ვიცი, აღარ ასიზარ მავრიანი იყო საჩხერის რაიონში სოფელ ჭალის მოსახლეობასთან გამგებელ ზურაბ ცერცვაძისა და პარლამენტარების ხათუნა ოჩიაურის და დავით არჩიაშვილის შეხვედრა. დეპუტატებმა და გამგებელმა ჭალელებს სამთავრობო პროგრამა გააცნეს, თუმცა სოფლის მოსახლეობა მათ წავე პრობლემებზე საუბრით უპასუხა და ხელისუფლება უყურადღებობაში დაადანაშაულა. ჭალის მოსახლეობა სოფლის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად უწყლობას ასახელებს. და შეიძლება საგერშიდაც სარწყავი საშუალება არ უნდა ქონდეს სოფლის. პირველად გიხედები ალბათონო, ჩემთან არ მოსულხარ და რატო მავრალი? ამე ხარდება თუ კარგად იქნება ალბათონო. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ჩემ ხალხს შევეშველო იმ პრობლემების მოგვარებაში, რომ იმ პრობლემებიც ძალიან ბევრია თითოეულ მათ ოჯახში. უჭირს მოსახლეობას დიდ ნაწილს მათ ჩვენი პასუხისგებლობა არის კონკრეტულ პრობლემებს დანახვა და შემდეგ ცენტრალურ ხელისუფლებას მიიტანა რომ კონკრეტული დაისახოს რაც გეგმები ამ პრობლემების გადაჭრისთვის და აინტერესებს კიდევ რა გაკეთდება. ბუნებრივია ეს ყველაფერი აქტუალურია და არა მარტო არჩევნებისათვის. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში წუხელმომხდარ ინციდენტს ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბი გამოეხმაურა. შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქვარაიემ დღეს გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, რომელიც წუხელ ქართული ოცნების კოორდინატორს იარაღის მუქარით პარტიიდან წამოსვლას აიძულებდა, დაკავებული თანამდებობიდან უნდა გათავისუფლდეს. ინციდენტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში წუხელმომხდა. კოალიციის ადგილობრივ კოორდინატორს ემზარ ცავას სახლში არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ზუგდიდის საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ირაკლი ცავა შეუვარდა და იარაღის მუქარით ქართული ოცნების დატოვება მოსთხოვა. ემზარ ცავა მომხდართან დაკავშირებით სამართალდამცავ ორგანოებს გამოძიებისთვის წუხალვე მიმართა. და იარაღი დადგა მაგიდაზე და კიდო იმეორებს მოშორდია ამ პოლიტიკურ მოძრაობას განებიოთ. რა ბოლოს მაგიდას იღებს ასე და
თავის ხალხს ძალიანები რომლებიც პოლიტიკური წამსის გამო მზადარიან ოჯახებზე განახორციელონ ასეთი თავდასხმა ფიქრობ რომ საშიშნი არიან საზოგადოებისათვის და ესენი არ უნდა იყვნენ პოლიციის რიგებში. საქართველოს მეზღვაურთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის თავმჯდომარე დავით ნიკურაძე 5 აგვისტოს ბათუმში ქართული ოცნების მერდაგეგმილ აქციას უერთდება. აქციას უერთდება და ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს თევზის მეურნეობის კავშირიც. განცხადება სპეციალურად ჟურნალისტებისთვის დღეს გაკეთდა. პროფკავშირების მონაცემებით საქართველოში 18,000 მეზღვაურია რეგისტრირებული და მათი უმრავლესობა დაუსაქმებელია. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის დარგი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში არსებულმა ელიტარულმა კორუფციამ მთლიანად გაანადგურა. აქტიურად დაურჭებთ ხალხ ქართული ოცნების როგორც მოძრაობას, როგორც მის ლიდერ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. 2005 წელს გაიყიდა ლიცენზიები, რომელიც შეიძინა 7 ქართულმა კომპანიამ, შემდეგ არენდით გადაეცა თურქებს. ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად უწყობს თურქ მეთევზეებს იმისათვის, რომ განვითარდეს და ქართულ მეთევზეებს საერთოდ კლავენ. აი ეს სფერო საერთოდ განადგურებულია დღეისათვის. დავასრულებ აი იმ სრულიად სწავლას, არა მაქვს არანაირი იმედი იმისა, რომ შევძლებ ზღვაში წასვლას, რა არ ჩანს ამის იმედი, იმიტომ რომ როდესაც სანამ მე დავიწყები სწავლას და ეს მთავრობა მოვიდო და იყო როგორც ყველაფერი იყო უფასო სერტიფიკატების აღება. ეხლა გამოცდებთან ერთად თანხაც უნდა გადაიხადოთ იმ სწავლასთან ერთად, რომ აიღოთ უბრალოდ სერტიფიკატი. საქართველოს შვეიცარიის ელჩი გიუნტერ ბეხლერი საჩხერეს ესტუმრა და საქველმოქმედო ფონდ ატუს მიერ აშენებული ობიექტები დაათვალიერა. ელს კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატმა მანანა კობახიძემ უმას მიძლა. საქველმოქმედო ფონდ საჩხერეში 100-მდე ობიექტი აქვს აშენებული. ეს ობიექტები სახელმწიფოს კუთვნილება. ატუს მიერ აშენებულ ობიექტებს შორის არის საჩხერის სამედიცინო კომპლექსი, თანამედროვე საცურაო აუზი, რიტუალების სასახლე და 30-ზე მეტი ახალი სკოლა. საჩხერის რაიონში სტუმრად არის შვეიცარიის ელჩი. მას სურდა, რომ ენახულებინა ის ნაგებობები, შენობები რაიონში, რომელიც არის ბატონ ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებით მისი დაფინანსებით წლების განმავლობაში აგებული. უბრალოდ აინტერესებდა ინფორმაცია, რა თქმა უნდა ჰქონდა, მაგრამ რასაც უშუალოდ უყურებდა ნახულობ, ის არის უფრო ასე შთამბეჭდავი. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა სააპელაციო განცხადებების მიღება უკვე დაიწყო. პრეტენზიების მქონე აბიტურიენტებს გამოცდების შედეგების გასაჩივრება ნებისმიერ რესურს ცენტრში შეუძლიათ. განცხადების მიღება საქართველოს მასშტაბით 65 წერტილში მიმდინარეობს. ერთი საგნის შედეგის გასაჩივრება 50 ლარიღის, თუმცა პირებს, რომლებსაც აპელაციის შედეგად შეფასება შეეცვლებათ, გადახდილი თანხა უკან დაუბრუნდებათ. აპელაციის შედეგები 20 აგვისტომდე გახდება ცნობილი, 25 აგვისტოს კი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები გამოქვეყნდება. აგვისტოს საღამოს 6 საათზე დამთავრდება ეს პროცესი. მუშაობთ ყოველ დღე კვირა დღის გარდა 10-დან 6 საათამდე. აბიტურიენტი უნდა იყოს პირადად, უნდა ქონდეს თან პირადობის მოწმობა და სააპელაციო ანუ გასაჩივრებისთვის დადგენილი თანხის დამადასტურებელი ქვითარი. რომელსაგან გასაჩივრებ? მათემატიკას. რამდენი ქულა დაგაგდო? 1. სამწუხაროდ. უშკინის ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო საავტომობილო მოძრაობა დღეიდან ორი კვირის განმავლობაში აიგრძელება. აღნიშნულ მონაკვეთზე ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე მოძრაობა დაშვებული იყო მხოლოდ სამხრივად თავისუფლების მოედნიდან ბარათაშვილის ხიდის მიმართულებით. 22 საათის შემდეგ კი მოძრაობა სრულად შეიზღუდება. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შემუშავდება დროებითი მარშრუტი და პუშკინის ქუჩის ნაცვლად მიკროავტობუსები და ავტობუსები ბარათაშვილის მიმართულებით ვაჩნაძის ქუჩის გავლით იმოძრავებენ. მარშრუტებთან დაკავშირებით დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ ინფორმაცია დედაქალაქის მერიის ხელი ხაზით მიიღონ. აგვისტოში მანქანები არის მინიმალური დონე რაოდენობის შესაბამისად, სწორედ ამიტომ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ მშენებლობას ხელი რო შეეშაროს, მაქსიმალურად მოხდეს ხელშეწყობა ამ მშენებლობისათვის ტექნიკის განსადაგებლად. ამიტომ შეფერხებები ფაქტიურად არ იქნება.
ახალი 6:29 ახალი ამბები ბრუნდება პირდაპირ ეთერში. თეატრის სახლი უარყოფს ინფორმაციას, რომ პრეზიდენტმა ობამამ ხელი მოაწერა საიდუმლო განკარგულებას სირიის ოპოზიციის დახმარების შესახებ. ვაშინგტონი აცხადებს, რომ სირიასა და მეზობელ ქვეყნებში დამატებითი ჰუმანიტარული დახმარება გაიგზავნება. თეატრის სახლის პრეზიდენტ მაიჯეი კარნი არ უარყო, რომ შეერთებული შტატები სირიელ ამბოხებულებს ეხმარება, თუმცა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა, რომ ადმინისტრაციის პოლიტიკა ოპოზიციის არასაბრძოლო საშუალებებით დახმარების შესახებ არ შეცვლილა. President Obama am Siriisa da mezobeli khveqnebistvis damatebit 12 milioni dollaris ghirebulebis humanitaruli dakhmarebis gamoqopas moazera kheli. Am etapze Washingtonis dakhmarebam sursatsita da sva produktsit 76 million dollars gadaajarba. Artsulis rom Siriashi iaraqis motsulobis gaz da khel sheuqtsqob samshidobo politikur gardaknebs. Manamde Amerikis sakhmtipo departamentma gaortsela tsnoba romlis mikhelitat Siriis opozitsiam 25 milioni amerikuli dollaris ghirebulebis arasabrzolo dakhmareba meigo. Gairo shepasebit tsels humanitaruli dakhmareba 3 milionze met Siriios dasjirdeba. Tetris sakhlis ganxadeba im dges daemtkhva rodisets Kofi Annanma gadadgomis shesakheb amtsnu gairos ushishroebis sabtsas. Annanma tkva rom ushishroebis sabtsashi ertiani nebis ararsebova kide upro artulebs misi misiis shesrulebas Siriashi. მე შემდეგ დღეებშიც გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას, ვიდრე მანდატი არ ამომეწურება. მექნება შეხვედრები შტაბბინაშიც და სხვადასხვა ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთანაც. ჯერი კარნის განცხადებით ანანის წასვლამ დაადასტურა, რომ რუსეთი და ჩინეთი არასწორი გადაწყვეტილების მიმღებ ქვეყნებად შევლენ ისტორიაში და ადესტრა ვეტო გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციას, რომელიც ასადის მთავრობას ძალადობისთვის აკრიტიკებდა. Pusrayotis advokatebi Vladimir Putinis ganzkhadebas ekhmaurebian Londonshi vizitisas Rusetis prezidentma ganzkhada rom gogonebis kmedebas aremartlebs, tumtsa mati mkatsrad gasamartlebis zinaldegia. Datsvis mkhare prezidentis sitqvebs ertkvar taktikur mtsvleloba dafasebs, romelits sasamartlos ganachenze ara isakheba. Pusrayotis sasamartlo protsesi Moskovshi ukve mekhutetria mimdinareobs. Gogonebi Tverolshi sakatedro tadzarshi Vladimir Putinis satsinaldego aktsia kontsertis organizebistvis daagaves. Pusrayotis samtsers religiuri sizgvis motivit khuliginobis pravdeba aks saganebuli rats შეცვლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ერთი მხრივ ვლადიმერ პუტინის სიტყვები შესაძლოა შეფასდეს როგორც სიგნალი იმისა, რომ სასამართლო პროცესი შემსუბუქდეს და გოგონებს ისე მკაცრად აღარ მოეპყრონ. მეორე მხრივ ამას ვაფასებ როგორც შესაძლო ტაქტიკურ სვლას, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ გოგონები მკაცრად არ დასაჯონ. მაგრამ სასამართლოს ამასობაში მკაცრი განაჩენი გამოაქვს და მერე ყოველთვის არის შესაძლებლობა იმის თქმისა, რომ აი ხედავთ, ჩემი აზრის მიუხედავად სასამართლომ სხვა გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ჩვენთან დამოუკიდებელი სასამართლოა. Мы, собственно говоря, готовы. Чем проблема არგვაქვს? Задварт შემხედრი ნაბიჯები გადავდგათ. ხელისუფლებისგან მხოლოდ კანონიერების დაცვას ვითხოვთ, სხვას არაფერს. დაიცვან კანონი და საქმე წამებში მოგვარდება. Eroskursis Vardnam amerikuli autokoncernis General Motorsis mogeba titkmis gaanakhvra kompaniashi aschadebin rom shemosavlis kleba dollaris gazlierebam da Evropis bazarze gaqidvebis shemtsirebam gamoitsvia. Mikhvedavad imisa rom Chrilo Amerika General Motorsis untavresi bazaria Evropashi gaqidvebis klebit kompaniya mains dazaralda. Evrozapkhulis shemdeg sustteba da mikhvedavad svadasva mtsdelobisa am dinamikis shechereba verkherxteba koncern General Motorsis 31 kveqaneshi aqs sarmoeba da kompaniis avtomobilebi Cadillacis, Chevrolets da Opelis dasakhelebis kveshirideba. The one in Lake Orion, Michigan. Toyota Mzaraliani წლის შემდეგ მიმდინარე კვარტალი 4 მილიარდი დოლარის მოგებით დაასრულა. იაპონურ ბრენდზე მოთხოვნა სტაბილურად იზრდება. იაპონიაში გასული წლის სტიქიურმა უბედურებებმა კომპანიის ფინანსური მდგომარეობა მნიშვნელოვნად დააზარალა. წელს კონცერნი 10 მილიონამდე მანქანის გაყიდვას ვარაუდობს. ეს მაჩვენებელი შარშანდელზე 2%-ით მეტია. Toyota მსოფლიო ბაზარზე ყველაზე გაყიდვადი მანქანის ტიტული დაიბრუნა და ამ მაჩვენებლით უკვე უსწრებს Volkswagen-სა და General Motors. ავტომობილების გაყიდვების მატებასთან ერთად რისკებიც იზრდება, თუმცა ჩვენი უმთავრესი ამოცანა კომპანიის გაფართოება და რისკების მინიმალიზაციაა. გადასახადები მდიდრებისთვის ამ ლოზუნგით გერმანიის კანცელარიის შენობასთან თეატრალიზებული საპროტესტო აქცია გამართა. აქციის მონაწილეები სოციალური უთანასწორობის წინააღმდეგ გამოდიან და მდიდრებისთვის დამატებითი გადასახადების დაწესებას ითხოვენ. მათი თქმით, გაზრდილი ბიუჯეტი განათლების სექტორის, საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსებას გაზრდის. აქციის დროს კანცლერი ოფისი არ იმყოფებოდა ანგელა მერკელი შეუბლებაშია. და გამოშვების მიწრულს კიდევ ერთი ინფორმაცია. ჰოლივუდში მერლინ მონდროს იხსენებენ ლეგენდარული მსახიობის გარდაცვალებიდან 50 წელი გავიდა. ამ დღეს ლოს-ანჯელესში სხვადასხვა მემორიალური ღონისძიებით აღნიშნავენ წლისთავთან დაკავშირებით მერლინ მონდროს მონაწილეობით ყველაზე ცნობილი კლასიკური ფილმების კრებულის გამოვიდა.
Hollywoodis muzeumshi Marilyn Monroe's piradi niftebisa da fotoebis gamopena sazeimo vitarebashi gaixsna. Million dollara chepasebuli kolektsiis chveneba msakhiobis gardatsvalebis 58 tsilis tavs daamtkhvies. Eksponantebs shorisa is Naksovis sviteri, romelits Marilyn Monroe's ukanasknel fotosesiaze etsva. Muzeumis khamzghvanelobam Marilyn Monroe's samqaros gasatsotskhlebat msakhiobis Susie Kennedy's ki miizvia, romelits bolotslebia Marilyn Monroe-ze gadagebul filmebshi Monroe's asakhierebs. Everything about Marilyn I love. Marilyn's qualperi miqors igi iqo kulturpeli adamiani man tskhorebashi bevri tkiviris gadaitana pironuli tvisebebis gamo igi qvelos uqvarda is zalyan jkueni khali iqo mas sheezlo biznesshi tsqopiliqo da politikashits. Gardatsvalebidan 50 tsilis shemdegats Marilyn Monroe soplioshi ert-ert qvelaze tsnobil da saqvarel msakhiobad rcheba. She came from, you know, Ispatara Kalakidan iqo da zalyan dit zarmatebas miaghtia Merlini bevristvis dghesats misabadzia igi sheudarabelia. Marilyn Monroe 36 წლის ასაკში 1962 წლის 3 აგვისტოს გარდაიცვალა. მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია არსებობს. ერთ-ერთის მიხედვით მსახიობმა ნარკოტიკული საშუალების გადაჭარბებული დოზა მიიღო. განიხილება თვითმკვლელობის ვერსიაც. მსახიობმა თავის მოკვლა ორჯერ სცადა. ვერსიებს შორისაა შეკვეთილი მკვლელობაც. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია ახალი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნება ნახვით.